13 ხომ არის ელიგველის ამცად ჩვენ ყველა მხოლოდ საუკეთესო გველის ისურვებთ რომ უნდა მიყოთ სათნოგულიანი ცხოვრებაში სულჩა გეგდო თქვენ სამგულიანი მაგარია ისგანც და რომ სტუმარს უნდა უთხრა ახალ წელს პილოცავ მერე გელოდებად სუფრა მიუჩდებით მაგიდას და ჩამოასხავ სასმელს გამთამაშე ბელიჭიკას უჯახუნებს დამცველ საცივიდან ქათამა მოატყუა რამდენი გოჭი მთაზე მიწოცა საჯიყვირის გარბენი ტოლმა ანერვიუმდა გადმოვიდა ბარში შამპანიურმა იგუთხა და ჩავარდა კავალში მაკმარზე იზრუნოს და ქმარმა კიდე ცოლზე თქვენი შვილი აუცილებლად ატარებ სპორტზე პატარებო გილოცავთ ახალ წელს და კვირდებით კალათბურთზე თუ ივლით გაიზრდებით დიდებით ამცადში ყველას ნატრავ გვაქვს სულ არ გვინდა ბევრი აცხს მილიონი და ბოლო მოდელი ბენტლი აცხს სართულიანი ვილა არ გვინდა ჩვენთვის მხოლოდ ერთი სურვილი გვაქვს ამას თვითონ გეტყვით შსს აკადემია ოლიმპი ესტეო ქუთაისი რუსთავი ბათუმი ტსსო არმია სოხუმი და მეტეთ მეტეთ ესეო ებენვიდან კალათბურთს უკომაგეთ ეს ჩვენ სულს